დაიწყეთ მასობრივ საპროტესტო აქციებს. და ვარდებს გავუკეთებთ ქოჩორში ამ თუ შეჭათ. ეს ქოჩორი გავიწერო ბოლო დროს სააკაშვილის მებურთულება და გულმა გახერხეთ. წინ კვიდია, ზურგზე კვიდია, თავზეც კვიდია. ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის დაშლა. აბი გლუკოზა ნოშრევანი, საკასო აპარატი მიხეილ სადაშ. ჩვენ ვემზადებით ვადამდელი ხელისუფლების არჩევნებისათვის. Rata, ქვეყანა გავანთავისუფლოთ იმ მარტოხებისა და დევებისაგან, რომლებიც ჩავიდნენ ჯიბეში, სულში, ოჯახში და გვართმევენ არსებობის უკანასკნელ საშუალებას. ეთქობა, სადაც მე გამივლიან მიცხოვრე იმ ადგილებზე, სააკაშვილის მომეტებული მაგნიტური ველის ნევროზული პრობლემები აწუხებს. და უნდა ველაპარაკო ნოღაიდენს, რომელსაც კახელებმა დაარქვეს დაღლილი ვირი. აჭარელი ლუი დე ფიუნესი გვარად ხაბაზი. ალბათონის სხვადასხვა ორგანოები დაზღვეული 100 მილიონად. ალბათ უკანანაზე დაზღვეული ყოფილა 100 მილიონად. კი. არასწრება სააკაშვილის როგორც პატარძალს. ჩვენი საქართველო, ჩვენი სამშობლო სააკაშვილთან ერთად აი ასე გამოხდა და აი ასე გაათყავა. ხელმძღვანელ კორპუს და ბიზნეს წარმოადგენს ყიავის ის უბანი, სადაც დაიბადა და გაიზარდა ეს ციკლოპი ქარელი. როდესაც ხალხში კინდესი უპრის ეძახიან, ბრეგვაძე თუ ბრეგაძე. ჩვენს დაისვენებთ, ჩვენს დავისვენებთ, ტრიპოლის დაისვენებთ, ქვეყანას დაისვენებთ, სოფლის დაისვენებთ. ვინ პარტია, ვინ პოზიცია, ვინ მემარჯვენეა, ვინ დაცენტრილია, ვინ ცენტრისტია, ვინ მემარცხენეა. რატომაც რო უყურებ ამ პიროვნებას, გენეტიკური ინჟინერიის გამოყვანილი ადამიანის მსგავსი ვირთხამბოლია. ეს ვი თეთრხელთათ მას. როგორმე ზამთარს თუ გადაუჩინ, როგორმე ქარმა თუ მიმატო.